კედაბერტი ვეფხისტყაოს ანიმშობლიურ ენაზე ეროვნული ბიბლიოთეკის საგამოფენო დარბაზში 5 მეულის პრეზენტაცია გაიმართა. პროექტის ჩვენ და ვეფხისტყაოს ანი განხორციელება 3 წლის წინ დაიწყო. 5 მეულში კი აკადემიური ვარიანტები მოხდა. შოთა რუსთაველის ვეფხისტყაოს ანი შინაარსი, ილუსტრაციები და ბიბლიოგრაფია. როგორ დაიწყო პროექტი და უფრო კონკრეტულად რა შედის 5 მეულში, რომელიც 270 ლარიყებს, ამას ეკა ატეშვილის სიუჟეტიდან შევიტყვით. რომელმა შექმნა სამყარო მოყურისათვის ხელი ვინმე გაუძლებლად სულთა ვეფხისტყაოსნის გამოცემათა რაოდენობა მშობლიურ ენაზე 100 გადააჭარბა. სხვადასხვა დროს სხვადასხვა ენაზე გამოცემულ ვეფხისტყაოსანს დღეს კიდევ ერთი, უფრო სწორად 5 გამოცემა შეემატა. პროექტი ჩვენ და ვეფხისტყაოსანი 3 წლის წინ დაიწყო და მასზე 200-ზე მეტი ავტორი მუშაობდა. სწორედ ეს ადამიანები და ქართული საუნჯის სხვა თაყვანისმცემლები დღეს ეროვნული ბიბლიოთეკის საგამოფენო დარბაზში შეიკრიბნენ. ეს არის 300-ალა ჩეკრული 5-ტომეული. ანუ ეს არის იმისთვის, რომ ჩვენ წარმოგვედგინე, რომ აი ესე დავინახეთ რუსთაველის პოპულარიზაცია და აწი ვეძებთ პარტნიორებს, ვისაც ამის შემდგომ უკვე შეუძლიათ ამ იდეის ტირაჟირება. ამას ნამდვილად არ მოელოდი, რომ ეგრესაც ჩამთლინდნენ და კომისია მე მაჩუკებდა ერთ-ერთ პირველ ეგზემპლარს აი ამ საინიციატივო გამოცემისა. 5-ტომეულის პირველ წიგნში ტექსტის დამდგენი კომისიის მიერ მიღებული აკადემიური ვარიანტი დაიბეჭდა. სულ 1673 სტრიქონი, რომელთაგან 10 პირველად მოხვდა ვეფხისტყაოსნის გამოცემაში. მეორე წიგნი ვეფხისტყაოსნის შესახებ მოგვითხრობს, სადაც პირველად გამოქვეყნდა უწმინდესის ვრცელი წერილი. მესამე ტომი ორიგინალური ფორმით მოწოდებული პოემის შინაარსია. მეოთხე წიგნი კი ქეთი მატაბელის ფოლიანტებით შეიმკო. აქ წარმოდგენილია ყველა ის ნამუშევარი, რომელიც შევიდა წიგში. ჩვენ და ვეფხისტყაოსანი, ეს არის მესამე ნაწილი და არის რამოდენიმე ნამუშევარი, რომელიც უფრო ადრეულ ხანში შემქმნელი. 5-ტომეულში შესული ილუსტრაციები და ვეფხისტყაოსნის სხვა უფრო ძველი გამოცემები დღეს ეროვნულ ბიბლიოთეკაში გამოიფინა. სწორედ ბიბლიოთეკის დახმარებით გამოიცა მეხუთე ტომი, ვეფხისტყაოსნის ბიბლიოგრაფია. აქ არის ვეფხისტყაოსნის ახალი გამოცემა, ენციკლოპედიური ნაშრომი ამავე დროს ვეფხისტყაოსნის შესახებ, ბიბლიოგრაფია იმ 300 წლის განმავლობაში გამოცემული ვეფხისტყაოსნებისა მსოფლიოს ყველა ქვეყანაში. გამომცემლობა სეზონში დაბეჭდილი 5-ტომეული გიორგი ხუბუას დიზაინით შეიფუთა. წიგნები ერთ დიდ ყუთში ჩალაგდა და დასაწყისისთვის მხოლოდ 300 ეგზემპლარი გამოიცა. დღესვე გახმოვანდა პატრიარქის კურთხევაც. საქართველოში ყველა ქართველ და არაქართველ პატარძალს ამ შემთხვევაში მნიშვნელობა არა აქვს. თავარია ეს კითხულობდეს ან თავის შვილებს ასწავლიდეს ქართულად, მზითევში უნდა ქონდეს აუცილებლად ვეფხისტყაოსანი. კონკრეტულად ეს გამოცემა და როგორც პატრიარქმა დაამატა აუცილებლად ბიბლია. ჩვენ ამ ვეფხისტყაოსნით დავხვდით.